კოლექტივი მოითხოვს ხელფასების გაზრდას 100%-ით. არ გვინდა ჩვენ პრემია. ხარჯს უჯერთ. პრემია უნდა დაემატოს ხელფასს. პრემია ჯერ ხელფასი და მერე პრემია. ნუ მოიცა მომატებული ფული კი არ არის. ეს არის ჩამოწერილი ფული. საპენსიო ასაკის დაწევას მოვითხოვთ. უქმე დღეებზე ორმაგის მოცემას ან დასვენებას. უქმე დღეები აქვთ ყველას და ჩვენ გვამუშევებენ. ასეა. სოციალური პირობების გაუმჯობესება. დღეები აღდობას უნდა იყოს დაზღვევა, მკურნალობა. ეს უნდა იყოს ყველაფერი წამალი, უფასო, უფასო. შრომის პირობების გაუმჯობესებას. ამაში შედის კვება, ტრანსპორტირება. ადამიანები მუხურიდან დადიან ფეხით ამ ქარში, წვიმაში და უბედურობაში. რატომ არ შეიძლება მაგალითად, ნუ თუ არა აქვთ დღეს მისი საშუალება, რომ ტრანსპორტი 5 ლიტრა ბენზინი ჩოუსხას და დაღლილი კაცი სახლამდე მივიყო, მგელმა არ შეჭამოს მთაში. მერე პირადი ნორმები რო გვაქვს ჩვენ 16 ტონა, 17 ტონას რო იძახიან, უნდა შემოწმდეს ის ადგილზე. შეიძლება თუ არა ამ გეგმის შესრულება, ამ პირადი ნორმების გადახედვა უნდა მოხდეს. ადრე დადიოდნენ ხალხი, ამოწმებდნენ, შეეძლო თუ არ შეეძლო მუშას ამის გაკეთება. უნდა გადამოწმდეს ეს აუცილებლად პირველ რიგში. მერე არ გვინდა ჩვენ მცოცავი გრაფიკი. ჩვენ გვინდა შაბათ-კვირას ქორწილში, კამპანიაში მეგობართან და მეზობელთან რო დავჯდე. მე ვმუშაობ შაბათს, ის მუშაობს, ისვენებს სამშაბათს. ის ისვენებს ოთხშაბათს. მუშაობენ. მუშაობენ და დღესასწაულზე, აი ნახეთ. საეკლესიო დღესასწაულზე მთელი ტრესტი ისვენებს, მუშები მუშაობენ. ხელფასი ორმაგის კი არ ეძლევათ. ჩვეულებრივად იგივე რაც არის სად არის? ეს დღეები არ არსებობს. იგივე ჩვეულებრივად და დასვენების დღე არსებობს მაღაროს მუშისთვის ორი დღე. ახალი წელი აღდომა. მეორე დღეს ვინც ვერ მივიდა აღდომას, აღდომის მეორე დღეს ორშაბათს ყუთრის დღე რომ არის. პრემია. ყველას ჩამოართვეს ის პრემია და ამიტომ არ გვინდა პრემია, გაგვიზარდონ სატარიფო 100%-ით. არ დაგვასვენებენ.